მოგვიანებით მოგვიტევონ გვირგვინოსნებმა, რომლებიც არ ყავს, მაგრამ მაინც გავაკეთოთ შეფასება და მოვყვეთ ამბავი ისე, როგორც გავიგეთ. ანუ რა გამოდის? ყავს სამეფო სახლის მეთაური, ორდენებით მოვაჭრის სტატუსით, როგორც გვითხრეს დედოფალი სიხარულიძის გვარით, და ვდგავართ მეფეთა ნეშტების ესკუმაციის გვარზე. არარსებული სამეფოს კარის სამართლით თამარ გოგესაშვილი დაინტერესდა, რომელიც ისტორიის მოკლე ესკურს წარმოგვიდგენს. დავიხსენოთ, რა ხდებოდა ბაგრატიონთა დინასტიაში 1512 წელს. მე ისტორიულად სერიოზულად მინდა გაიცნოთ ის ისტორიული მოვლენები, რომელსაც ადგილი ჰქონდა 1512 წელს. ეს არც ისტორიის გაკვეთილია და არც გამოცდა. სასამართლოს ხდომაა, სადაც ისტორიის მეცნიერებათა დოქტორსა და პროფესორს ადვოკატი 507 წლის წინათ მომხდარის დაწვრილებით გახსენებას თხოვს. თავის გადაწყვეტა შესაძლოა სწორედ იმაზე იყოს დამოკიდებული, რამდენად ზედმიწევნით ზუსტად გაიხსენებს მოწმე, რა მოხდა 5 საუკუნის წინათ, 1512 წელს. ამბავი დაუჯერებელი ან ურთიერთსაწინააღმდეგო ისტორიული წყაროებიდან ამოკითხული გეგონებოდათ, რომ არა დავის განხილვის თანამედროვე რეალობა, რომელსაც ისტორიასთან ჯერ მხოლოდ მისამართი აკავშირებს. დავით აღმაშენებლის ხეივანი, მე-12 კილომეტრი, ნომერი 6. სწორედ აქ მდებარეობს საქალაქო სასამართლო. ეს კი კარია, სამეფო არა, სასამართლოს კარი, რომლითაც სამეფო ოჯახი და თანხლები დიდგვაროვნები არა სამეფო, არამედ სასამართლოს დარბაზში შედიან. ანა ბაგრატიონ გრუზინსკი ყოფილ მეუღლეს დავით ბაგრატიონ მუხრანელს უჩივის და საქართველოს სამეფოს სახლის სახელით სარგებლობისთვის ედავება. მოსარჩელე ამბობს, რომ მუხრანელს ამის უფლება არ აქვს და არც სამეფო კარის ორდენები უნდა გასცეს. ჩვენ ეს სარჩელი მხოლოდ იმითო არ აღვზარით, რომ იგი ამითი უშუალოდ ჩრდილს აყენებს საქართველოს სამეფო სახლს. იგი მას არ აქვს უფლება, რომ ეს სახელი გამოიყენოს არც ავად და არც კარგად. ის ითვისებს იმ ისტორიას, რომელი ისტორიაც ეკუთვნის ანას და ამით ახდენს ასე ვთქვათ, მასთან თავის გაიგივებას და ამითი არღვევს მისი სახელის უფლებას. სამეფო სახლის სახელით სარგებლობის უფლებაზე დავა სამართლებრივ აბსურდამდე მიდის, რადგან ქვეყნის უზენაესი კანონით ჯერ კიდევ 1918 წლიდან საქართველოს დემოკრატიული, ახლა კი უკვე საპარლამენტო რესპუბლიკაა და შესაბამისად სამეფო კარის უფლებებიც თითქმის საუკუნეა გაუქმებულია. იმას კი, რაც სამართლებრივად არ არსებობს, ვერც თემიდა დაინახავს. თვალებიც რომ აუხილონ, რეალურად კი დავა სახელის უფლებაზე მიდის, რაც სამოქალაქო კოდექსის მე-17 მუხლში ასეა განსაზღვრული. სახელის უფლება: ყველა ფიზიკურ პირს აქვს სახელის უფლება, რაც მოიცავს სახელსა და გვარს. საქართველოს სამეფო სახლი რომ არც სახელია და არც გვარი, მოდავეებმაც კარგად იციან და სასამართლომაც. სავარაუდოდ სწორედ ამიტომ ჯერ კიდევ 2017 წლის თებერვალში სარჩელი წარმოებაში არ მიიღო. პირველ ინსტანციას მისი განხილვა მხოლოდ სააპელაციო საჩივრის დაკმაყოფილების შემდეგ დაევალა. საქმეში არა ერთი, არამედ სამი მოსამართლე ჩაერთო. თუკი ურჩი ფეოდალები და განდგომილი დიდგვაროვნები ინტრიგებს სამეფო კარზე ხლართავდნენ, გაირკვა რომ ჩვენს დროში მეფეთა შთამომავლების ინტრიგების მთავარი ადგილი საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოა. როგორც ირკვევა, დავით ბაგრატიონ მუხრან ბატონიშვილი რამდენიმე შეპესესა და აიპის დირექტორი და მფლობელია და ყველა პირდაპირ თუ ირიბად სამეფო კარის სახელს უკავშირდება. მაგალითად, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება საქართველოს უფლისწული, უფლის კვარტი და საქართველოს არწივი, არასამეწარმეო, არაკომერციული იურიდიული პირი საქართველოს სამეფო სახლი. ყველაზე საინტერესო კი ისაა, რომ მისი რეგისტრაციის თარიღი სასამართლო დავით
თავის წარმოწებას უკავშირდება და უმრავლესობა სწორედ მასშემდეგა დარეგისტრირებული, რაც მუხრანელმა სამართლოსგან შეტყობინება მიიღო. ადვოკატი ამბობს, რომ რეგისტრაციის და სასამართლო დავის დროში თანხვედრის მიუხედავად, იდეა დავით მუხრანელს გაცილებით ადრე ჰქონდა. Თუმცა მაგალითად საქართველოს სამეფო სახლის სახელით ალკოჰოლური სასმელების წარმოების უფლება სულ რამდენიმე დღის წინ დააპატენტა. ŠPSE-ისა და AIP-ის დირექტორს პრეტენზია ისტორიულ მემკვიდრეობაზეც აქვს. გაერთიანებულ საქართველოს დაშლის მომენტისათვის უპირატესი სამეფო უფლება ჰქონდა კონსტანტინე მეორეს, რომელმაც შესაბამისად გააგრძელა ქართლის სამეფოს ხაზი და სწორედ ქართლის მეფეებმა გააგრძელეს ერთიანი საქართველოს მეფეების ნუმერაცია. ტერმინი საქართველოს სამეფო სახლი არის ჩვენი ინტელექტუალური საკუთრება და ვერაიმ ჩვენ ინტელექტუალური საკუთრების სარგებლობას ვერ აგვიგზავნოს. საზოგადოებაში საქილიკოდ ნამდვილად იქცა და ალბათ ეს დამოკიდებულება საქართველოს ფარგლებსაც გასცდება, თუ კი სასამართლო სამართლებრივად დავით ბაგრატიონს შპსეებსა და აიპებზე სახელით სარგებლობის უფლებას დაუტოვებს, რაც მოსალოდნელია და კიდევ უფრო კომიკური ვითარება შეიქმნება, თუ კი მოსარჩელის კიდევ ერთ მოთხოვნას დააკმაყოფილებს. ყოველთვის სადაც იტყვის, რომ მე საქართველოს სამეფო სახლის მეთაური ვარო, კეთილი ინებოს და ჩხილებში მიუთითოს საიდენტიფიკაციო კოდი ამ AIP-ს. ძნელი წარმოსადგენია, რომელიმე მონარქის ორდენებს საჯარო რეესტრის საიდენტიფიკაციო ნომერი ჰქონდეს და ალბათ არც იმ ჯილდოს აქვს, რომელიც 2017 წელს დედოფალ ელისაბედ მეორეს საქართველოს სამეფო სახლის სახელით გაუგზავნა. Სწორედ ეს ორდენი და Daily Mail-ის სტატია გახდა დავის ერთ-ერთი მტკიცებულება. სტატიაში ავტორი წერს, რომ ის დავით ბაგრატიონს დაუკავშირდა როგორც ბიზნესმენი და მუხრანელმა მას ორდენის სანაცვლოდ 3000 ფუნტი მოსთხოვა. ერთი შეხედვით სამოქალაქო დავაში დავა ისტორიულ სინამდვილეზე მიდის და სასამართლო განხილვებიც ისტორიის გაკვეთილს ემსგავსება. ვის ეკუთვნის სამეფო სახლის სახელით სარგებლობის უფლება. ამის გარკვევას სამი მოსამართლე ისტორიკოსების დახმარებით ცდილობს. ისტორიკოსების დიდი ნაწილი თანხმდება და თავად ბაგრატიონთა სხვაშტოებიც იზიარებენ, რომ ერთიანი საქართველოს უკანასკნელი მეფის ხაზი სწორედ ბაგრატიონ გრუზინსკებით გრძელდება და მათ აქვთ უპირატესი უფლება ატარონ სამეფო სახლის სახელი. არც მუხრანელებს აკლიათ აღიარება, განსაკუთრებით საერთაშორისო დონეზე, რაც გასული საუკუნის შუა პერიოდში მათ მონარქი მმართველებისგან მიიღეს. ისტორიული ის არის, რომ პირდაპირი ხაზი. ეს არის ის ხაზი, რომელიც მოდის ნუგზარ ბაგრატიონამდე. ამიტომ, ნახა, კანონებზე ლაპარაკი დღეს, რა ვიცი, ხა როგორ შეიძლება 200 წელია რა, უკვე გაუქმებულია, აღარ არსებობს სამეფო ხელისუფლება, მაგრამ ისტორიული თვალსაზრისით, ისტორიული ჭეშმარიტება რაც არის, ისტორიული რეალიები, რასაც მიგვითითებენ, და ნუ აქ ალბათ ნამუსის და ზნეობაც და ყველაფერი უნდა ჯაერთოს, ეკუთვნით მათ და არა მუხრან ბატონთა შტოს წარმომადგენლებს. ისტორიის უნდობლობა და დავის ყვითელი ელფერი კიდევ უფრო თვალსაჩინო გახდა, როცა მუხრანელების მხარემ გრუზინსკების სამეფო წარმომავლობაში ეჭვი შეიტანა და ნუგზარ ბაგრატიონის შესაძლო სიხარულიძეობა თბილისური ამბების კატეგორიიდან დნმ-ის ჩატარების აუცილებელ მოთხოვნად აქცია. ეს იმას ნიშნავს, რომ სვეტიცხოველში განსვენებულ მეფეთა ექსჰუმაცია უნდა მოხდეს, თუმცა ძნელი წარმოსადგენია იუნესკოს ძეგლის გადათხრის ნება, ვინმე მგასცეს იმის დასადგენად, იმრუშა თუ არა ნუგზარ გრუზინსკის წინაპარმა. ორი მხარე დამარცხებულია, თუ არ აღიარებენ გიორგის უბანს. სიმონ კოპაძე, მუხრანელების მიერ დაფუძნებული უფლის კვართისა და საქართველოს არწივის დინასტიის ორდენის რექტორია საქართველოში. ის დარწმუნებულია, რომ სამეფო ხაზი ნუგზარ ბაგრატიონ გრუზინსკიზე წყდება, რადგან ქალზე სამეფო მემკვიდრეობის გადაცემა თავად მათმა წინაპრებმა აკრძალეს. უპირატესი უფლება გააჩნია მამაზეს და ბაბუაზეს გიორგის. ხელდასმული არის ის, მონათლულია პატრიარქის მიერ. მარტო ეს ყოფილიც და არც ნუგზარს დედითაც ბაგრატიონი და მამითაც ბაგრატიონი. ის არის დინასტიის გამაერთიანებელი.
სამართლებრივ დავამდე იყო სამეფო ქორწილი, ბევრი მითქმა მოთქმით. დაიბადა უფლისწული, რომლის ნათლობისას ნუგზარ ბაგრატიონმა საჯარო დაღნიშნა დედის ხაზის უპირატესობა. მას გადაეცემა დედის მხრიდან სამეფო ღირსება. სამეფო ოჯახი დაინგრა და ახლა სამოქალაქო დავა აქვთ. უფლისწული გიორგის საჯარო სკოლაში დადის და კვირის 4 დღეს დედასთან, სამს კი მამასთან ატარებს. დავა რომ ახალი არ არის ბაგრატიონთა ყველა შტომ ჯერ კიდევ მაშინ იცოდა, ვიდრე მუხრანელებისა და გრუზინსკების ქორწინება შედგებოდა. როგორც ირკვევა, დავა სამეფო ხაზის უპირატესობაზე ვერც ამ ქორწინებით გადაიჭრა. იმედის კვირამ 2012 წელს საქართველოს პატრიარქისთვის გაგზავნილი წერილი მოიპოვა, სადაც ისტორიკოსები ბაგრატიონთა ნაწილი და წმინდა სინოდის სამი წევრი ილია მეორეს თხოვენ საკითხი წმინდა სინოდისა და მისი მონაწილეობით გადაწყდეს. უწმინდესო და უნეტარესო, მიგვაჩნია რომ დღეს სინოდის განჩინებით შესაძლებელია ბატონიშვილი ანას მეორე ქორწინებისა და შესაბამისად საქართველოს სამეფო ტახტის მომავალი მემკვიდრის ლეგიტიმაციის სამართლებრივ ჩარჩოში მოქცევა, რაც ერთხელ და სამუდამოდ გადაწყვეტს საქართველოს სამეფო ტახტის მომავალი მემკვიდრის საკითხს. ფაქტია, რომ პრობლემის დარეგულირება ვერც ეკლესიამ შეძლო, საპატრიარქომ, რომელიც გრუზინსკებისა და მუხრანელების ქორწინების ინიციატორი იყო. ნამდვილად ოჯახური შიდა დრამა აზიანებს მომავალი მეფის, ასე ვთქვათ, პრესტიჟს. ჩითებიან ყოველთვის სხვადასხვა ადამიანები შემდგომ გარშემო, რომლებიც არ წმუნებენ მე შემდგომ ამ პრეზიდენტებს, რომ აი ცი რა, შენახარ მართალი და არ დათმოდა. მაგრამ ასე რომ მე ვამბობ, რომ ესა გარეფაქტორის შედეგი, ესენი ალბათ ოჯახის თვითონ მოაგვარებდა ამ საკითხს, რომ ეს ასე ვთქვათ, ეს გარემო ჩვენ ვქნით არასწორ ჯარაჯახსა გარემოს. ახლა რაც უნდა დავა იყოს, ამ დავაზე მაღლა დგას გიორგი ბატონიშვილი. ამ დავის გახმაურების შემდეგ, რომელიც საზოგადოების არც თუ მცირე ნაწილმა კომიკურად აღიქვა, ბაგრატიონთა სხვა შტოების წარმომადგენლებს ამ თემაზე საუბარი აღარ სურთ. ფიქრობენ, რომ პროცესები სანახაობას დაემსგავსა და ეს დიდგვაროვნებას არ წყვენს. რეალობა კი ისაა, რომ თემი დასთვის სამეფო სამართალს სამოქალაქო კოდექსის ერთი მუხლი იტევს, რომელიც საბოლოოდ სამართლებრივად სამეფო უფლებების ნაცვლად შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების ან არასამეწარმეო, არაკომერციული იურიდიული პირის სახელის ფლობის აღიარებამდე მიგვიყვანს.